სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე ლევან ბეჟაშვილს ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თორდია შეცვლის პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე თორდიას კანდიდატურას პარლამენტს ხვალ წარუდგენს. საპარლამენტო უმრავლესობაში ადასტურებენ, რომ ლაშა თორდიას ახალ თანამდებობაზე პარლამენტის ხვალიდნელ რიგგარეშე სხდომაზე დაამტკიცებენ. თორდიას ადგილს კი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში სავარაუდოდ მისი პირველი მოადგილე ეკა ხერხეულიძე დაიკავა. შეგასვენებთ, ლევან ბეჟაშვილმა თანამდებობა გუშინ დატოვა გადადგომის მიზნად კი კახეთში მომხდარი სტიქია და მისი მხრიდან ადგილობრივთა დახმარება დაასახელა. გავრცელებული ინფორმაციით ის კახეთის რომელიმე რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად იყრის გენჯს. თემას თამთა სანიკიძე განაგრძობს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. თამთა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გისმენთ. პარლამენტში უკვე დღის მეორე ნახევარში უფრო აქტიურად საუბრობენ, რომ სწორედ ლაშა თორდია იქნება ის ადამიანი, რომელიც ლევან ბეჟაშვილს შეცვლის. თუმცა ამ დრომდე საინფორმაციო სააგენტობის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ თორდიას საკითხი უკვე გადაწყვეტილი არის, ოფიციალურად ჯერ მართველი გუნდის არცერთ წარმომადგენელს არ დაუდასტურებია. ისინი ჯერ ელოდებიან პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებას, რომელმაც უნდა წარადგინოს სწორედ ბეჟაშვილის შემცვლელი. თუმცა ერთადერთი ადამიანი სახელისუფლებო პარტიიდან, რომელიც დღეს ზოგადი ხადები ჩაშემოფარგლულა და დაგვიდასტურა ოფიციალურად ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ლაშა თორდიას ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის კანდიდატურა მართლაც განეხილება სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობაზე, ეს იყო ეკა ხერხეულიძე. შეგახსენებთ, რომ სწორედ ხერხეულიძე არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ლაშა თორდიას მოადგილე. გარდა ამისა, ვრცელდება ასევე ინფორმაცია, რომ თუ თორდიას საკითხი აღმოჩნდება მართალი და მას გადაიყვანენ სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარედ, მაშინ სწორედ ხერხეულიძეს ჩააბარებენ პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს. შეხება ბატონ ლაშა თორდიას, მასთან ერთად განიხილება ასევე რამდენიმე კანდიდატურა ამ თანამდებობაზე, ასე რომ ჯერჯერობით არაფრის დადასტურება არ შემილია. უბრალოდ ნამდვილად ვიცი, რომ დღეს გააკეთებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამ საკითხზე განცხადებას. ჩვენ ასევე გვქონდა საშუალება დღეს, რომ გავსაუბრებოდით მართველი პარტიის სხვა წარმომადგენლებს, იგივე მეზურა მელიქიშვილს, აგრეთვე პალიკო კუბლაშვილს, რომლებიც ამბობენ, რომ ჯერ ელოდებიან პარლამენტის თავმჯდომარეს. ისინი აცხადებენ, რომ სწორედ დავით ბაქრაძის პრეროგატივა კანონის მიხედვით, რომ დაასახელოს მან სახელმწიფო აუდიტის ახალი თავმჯდომარის ვინაობა და მხოლოდ ამის შემდეგ ისინი კონკრეტულ კანდიდატს შეაფასებენ და გააკეთებენ შესაბამის განცხადებებსაც. თუმცა პალიკო კუბლაშვილმა დღეს უკვე ოფიციალურად დაგვიდასტურა, რომ ხვალდილისთვის ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის ვინაობა უკვე ცნობილი იქნება და სწორედ ხვალდანიშნულ რიგგარეშეს სესიაზე უყრიან სახელმწიფო აუდიტის ახალ თავმჯდომარეს კენჯს. გენერალური აუდიტის თანამდებობაზე კანდიდატურის წარდგენის პრეროგატივა კანონის მიხედვით აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს. ბატონი დავით ბაქრაძე აუცილებლად გააჟღერებს იმ კანდიდატურას, რომელიც იქნება წარდგენილი პარლამენტში. ის ადასტურებთ, რომ ერთ-ერთი კანდიდატი. ხელ გეუნებით, რომ პარლამენტის თავმჯდომარე წარადგენს კანდიდატურას შეცვლაზე. მე ვადასტურებ იმას, რომ ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის პრეროგატივა. ალბათ პარლამენტის თავმჯდომარე თავად გაახმოვანებს ამას საჯაროდ და შესაბამისად საზოგადოებას ეკნება მეტ ინფორმაციას. იდასთან უკვე ცნობილი არის ოპოზიციის პარტიების წარმომადგენელთა განწყობა და ისინი ამბობენ, რომ თუ თორდია დაინიშნება რეალურად, მაშინ ისინი მის კანდიდატურას მხარს არ დაუჭერენ და რეალურად თორდიათი მდობა და ავტორიტეტი არ დაუბრუნდება სახელმწიფო აუდიტს. ასეთი არის უმცირესობის წინასწარი განწყობა. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენ ველოდებით, რომ სავარაუდოდ დღის ბოლომდე დავით ბაქრაძე დაასახელებს ადამიანს, რომელიც ლევან ბეჟაშვილს შეცვლის. სავარაუდოდ ეს სწორედ ლაშა თორდია იქნება. ჩვენი ინფორმაციით ბაქრაძე თბილისში არ იმყოფება, ის რეგიონშია გასული და სწორედ იქ მოხდება მის მიერ სახელმწიფო აუდიტის ახალი თავმჯდომარის წარდგენა. რაც შეეხება თავად ლაშა თორდიას, ის ამ დრომდე არ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში, მას გამორთული აქვს ორივე ტელეფონი. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე საუბრობდა.